Da casa pulis klavat stam khatvelo sisera sulis tmakhala kharis odia visrebs tselase moekhvie chemishakartvelo akari chemosiamave Chemo sadardelo, chemi sakartelo kari. Metzak chemi gama un lagavatelo, chemi sakartelo kari. Lavi sarvieli, lavi metadamdelo. Lavimi mokce vatsa shori Akhal taobata mosla sanadrelo Shen kharshuki chemi jahari Chemo siyamahe, chemo sadarateo Chemi sakartvelo akari Metzak chemi khame un kagavatelo Chemi sakartvelo akari Yeah, my head.
ამისეს ძელზე მოეხიე ჩემი საქართველო აკარი შემო სიამაყე შემო სანარდეო ჩემი საქართველო აკარი მე საჩემი Silamaze, tskeri terodi.
Ich habe mich
გამყავ საქმიდან ამის სამი ამის წინ რათა აგიანო თაყვანს დაედევე სახე შენსაც და მაღალსა გიგალობდე მარადის მეფე ცხოვრებისა მათისათა რამე თუ შენ გიგალობე ყოველი ძალისა და ინერჟე დაედევე საყვავლე მამისა დაძისა და ძმისა სულისა და მარადის და უკუდი თუ უკუდი სამი ამი გამოე დამსახოლ Thank you.
სხავალისთვის ამისი სახელი და მამისა და ამი ბაბისა და ამი ასულისა და ამისა და ამი Arafeli, Akrilatari, Ramdeni Mevalti, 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 Ramde
რომელიდან იორდანე საჭიროა იორდანსა და ნაწილდება ინება ჩემსა ცხოვრებისა სისტემა ჩეშვარტო ბავშვებს ჩააცვით, ამაოსთან ვიბრძანით გვერდით და შეგვიცეთ გათამის მოწოდებს. Thank you.
Yeah.
Thank you.
Thank you.
მიაბი ხახა ხახა დე ბატონო ესეთი დამაწისას ისევი შევასო შევასებო ამის შემდეგ გადუნეთ რომ ისასე არ შევწოვო ხო ბატონო არა დღეს სუფრაზეს შეიძლება შევაღავო ადამიანებო და ამ შემდეგ გავყვეთ პატარასაც ისა დილანდო იქნება თუ შევძელი რა თქმა უნდა ხო ხო გააჭერეთ რეგენერატო აი ამ ლამაზი სასწრისი ხეხა შევსვიმე ნათლიები სამხედროვა და აი ამ ლამაზ ოჯახში ჩემი დიმასა და შევინას ოჯახში სამი პატარა ანგელოზი რო გაინათ ჩემი ლამაზი გოგონები და მოდი აი ამ სამი ლამაზი გოგონები სამხედროვა მინდა შევსვა და მინდა აი ამათი თანადობი ჩემი ერის მომავალი სამხედროვა შევსვა ჩემი დიმასა და შევინას ჩემი შვილები, შვილი შვილები და თუნდაშილების ფუძა დასაცვა. მოდი გავამართოს ჩემი ერის პატარას გავამართოს და ჩვენ ვართ ქრისტიანი ხალხი. პატაშორის მართლმადიდებელი ადამიანები, ბოროტი ადამიანები არა ვართ და მოდი ქრების პატარასაც გავამართოს სანამ ჩვენ დრო ვასისწავლიან და მერე ჩუბზი აკადემიკი გასა დიალოგში და შეიძლება მოვაროთ ეს საქმე. 21 საუკუნეა მოვაროთ. ჩვენ შემოგევლეთ, მოდი გავამარჯოს. გამოათავოს გამოაჯოს ჩემი გვერდისა და ჩემი ერისა. ჩემი დიანასა და შენენა შილების სამადობი. შილეს აგიდეთ, შილი შილეს და შუთა შილეს. ჩემო დიფასო ადამიანებო. ყველა პატარას გამოაჯოს. საქართველოს მომავალს და მე იგითაც გავიდეს კიდე სანამ ჩვენ პროგრამას ისწავლიან მომავალ თაობაში. გამოაჯოს ყველა პატარას. Thank you.
Thank you.
Ega, ჩემო რამაზოხან, ერთი დიფოს იჩუმეს. შიდი სამგეზება, შევსვით, არ მოვიტყავია, ნაერისა, ეხლა, ერთი 30 წამი გამიცეთ ძველი არის. ერთი ჯუტი, ძალიან ხოვ, რა. ეხლა ასაცივი. ერიდა. შესანდო არის სამგეზება, შევსვა ამ ადამიანის. Я не знаю, что это. Понял, что это. Витас, это наклоба, это сибалови, тависи, намазы, шибишинами. А я как делал тогда? Тависи, хоровы, мангызы, ангез, нашуалова, татаба, тависи, гулисти, наши. Я не знаю, ты думаешь, что это было? Шерста, чайми, има, сибалови. Бабуа, сами патара, сами ангелозы, ромали, гресайна. Абу, ормоза цатри, сегодня уже не сарамяю, я им сэмпэр самое сарамяю. Чеми дойда сужаси, эсати, эткан балсквани хогрули, чет, намовли, чет, дитар, ац, мини, мини, сварианцы, эшер. Уйдам. Кемриана Чуалада, ай, за сахарами гацией, чахутина вылегация, а если бы я вылегации его, да? Вот и матери еще утро, пиограмме. Ацхомор, смотри вам, интернет-то. Эмида. Адган, баумба его, а я шиду шинами. Расставлю-то, винацини там цвета. А если бы я когда захапки, вичичем в отеле, теле я мазю у тебя хрида на вонгинаре. Вот и сахарами еще создавали шерсо. Калия, Баушия, Бибия, Дубадара. Митцитоцик, кому вас ганца уйдет, на упражнение. Ходи, когда собрались от Дедова и Гос, потом мы придем из Сахин Котес, с Садовым. Саташарис, Элис, Рескопина, Табат, Игуди, Павлова, Гос, из Горбатья, Бавидача. Ходи, Натя, не говорю, а вы нами анца? Ты, сейчас я могу говорить. Оу, ты бы давала. Ходишь, ты, Абган, на Асасу, Зобия, Церита, Ауа, ты, Гори, Сахари. Ходи, я сей гольда. Ты шел не лида, бед. Моди, правда, моди, так и шел сам берем, сам берем, сам берем, сам берем. Ходи, когда има там я не свободу, на его? Пицца, чатки, кого-то, на этой, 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 Домнеби, Петрови, Кортеура Калария, Накмагам, Сумира, Тенян, Мук, Серебиянда, Петрови, Калисовы, Саранян, Эвидо, Ми, Мати, Шуни, Шинеби, Эц, Патрати, Девилова, Христианова, Мирес, Айна, Тренда, Кухари, Эмон, Дамина, Ато, Придонса, Придонни, Сесандова, Саво, Миан, Сасрисита, Оди, Накали, Дюзева, Игос, И Ваша, Тигас, Сидора, Наш. We'll be right back.
მოდები. დიაგნოსტიკა ზოგადად მოდები. და შეკახა სხვა და ხარჩენი ამობები, მეგობრები, ზოგი მეზობრები, ზოგი ათესაები, ზოგი ფიზიკა. თვითონ ერთი სიცხლი როგორ გვის ხარჩობა ჩემს. სხვა და მოდები, სხვა და აგოზე გუშიდა ვარ და ყველა მასობა. აცი რომელი შესაძობა ის ვი ვენ ყველა ძალიან ძალიან მართლა ვისა ზეთა თუმაიცხა ეფისა თუმაიცხა რატომილი ხო სუბალა გუჩი შეიძლება ისეთი პიროვნება იყო ისეთი კაცი იყო რო ზეთებია სწორი ლაპარაკი ოზა თანაიძეს იტივა და პირველად მიჩალებულმა მომაკენა ეს ისეთი რა თქმა უნდა ჩაგოში იყო მართალია სიმაური მაგრამ იქნება მეგობრობა ხონდა ჩემს მიმა რა ხარჩის მაგით ვიქნება მეგობრობა ამიტომ მაგრამ რო თვითონ იმას ნედა რო იყო იყო პატარა მაგაცი პატარა მეგობარი და სად დავდნოდი იყო როგორც იმას ისე მოგეცნება ყველა ფიცვა აკა სიძე ვიცა სხვა მოგრე ყველა მოგეცნება ზედაკეო და ყველა ხაჩი გოიგული ვარ გო მარტელა ასე დიდი რომელია იყო ბოლოს ბოლოს უთები მაგაცი საავღობოში აი როგორ სადა რეგულა კაზა გასაჩი და ბოლოს იყო მაგაცი იყო ესე შემო სიძე კაცო ხვალო ჩამოხვალო აი ხარჯები. აგარ დახტე. კიტაბები. დაახო, დახტებაო დალეწილიო თუ რამე იქნებაო ყველაფერს დავლეცა. ხოდა. ისე რომ ეს ის აღარ მინდა. ი დაეგურა. სანიტა ქუეკა, არ ისე გარაკია. ხვალო, მე მიწურა ყველა 100 დოლარი არის გულზე. დაღატულიდა. სანიტა მოუფა, ქუეკა. ანუ ნატალი იყოს და ფილიპაჭა გედო ნუძო რამაგარი იქნება. ალბათო ესო მართალი არ არის, მართალია, მაგრამ ყვა დამაწყვე უკვე ეს 100 დოლარია ის ფიორაზე მეც. აი ესო ყვა დამაწყვე გულზე. და ეს ბოლო ხუმრობები იყო, ბატონი ბრიდონის დაუეტი და გილი დაგვირეკეს, ჩემი ძიდე დაურეკეს, ალბათო ეს დაურეკეს და უთხრეს რომ არალიში დაემართა. გილი ცეცაა, იმას და გიფრთა მომდა. არ დაიწყალა. მოდი, თქვენ მადლობა, ჩემო თვითფას ადამიანებო, თუ მინდეს ესეთი გადაწყვეტა და ალბათ გეკოლება, უმრავლესობა მეფა, მეფა აღარ მიმატო ესეთი ადამიანი, ვინაც გული გოგილა, გულში ჩაქრობენ, ჩაქრობენ რაღაცა იძაბი, რომელიც ერთი იყო თქვენ ცხოვრებაში და მოხდა ეს ძაზე აღარ მოვა არადროს. მოდი, უფადი, ყოფილიყოს მათი. ვიფრეზი ქვეყანაში და ჩვენ ყოველთვის გაზავიზიას პირველში დიდი მადლობა და ყველას, ყველას დავწერ საზოგადოებას, ჩვენ გენაცვალე, ჩვენი ჭირიმე და დიდი მადლობა ამ ადამიანის ხატირონების მოგონებისთვის. ერთ იმას დავამატე, სადღაც ნატრა გონდა ვანებიანმა, მონაფული მოდი და ლიზი, ნატრა გონდა, ლიგა, ლიზის ზემოეზო ბოდიში, ლიგას და ლიგას მონაფრა გონდა ვანებიანმა მონაფული ყო და ვინაიდან თვითონ ბრიდონის დაბადების დღე იყო და სიძე კაციო ერთ კაი ფურმალესო გამიგედესო ქერო ხორწილი არ გოდიაო და იმერ ფურმალეს გამიგედეს ამ სიდერეშიო და სასკაც არ დაცადა და ვე ვერ შევა და დენცო ნადეში იყოს ჩემი გაგოლში Thank you.
ტრადიცია არ დავრულული იყო. თუმცა ჩვენგანის ოჯახში არა, თურია საქართველოს ნამაზ ოჯახებში. სადაც ჩვენ პაპუანებია მრავალი. ჯერა მისი მშობლები. შვილების შობლები რა, ეს ერთი არ მოდაიო ტრადიცია. დავუა, დიდმიუაზანე უნდა წაიო თავგურულობა. არ უნდა დაიგო, სიჯახანა ყველაი აგის ხოი და ჩემოვალ ადამიანებო. სიცოცხლეს გავუმართოს. გეთხოვოს ისე რომ აი ჩვენ სიცოცხლეს აზრი ფასი და გონება ხოლმე როდეს შემოგვიდეს. ვიდეოული ქვეყანაში სიცოცხლეს გავუმართოს. ჩემოვის ფასი გემრიელო ადამიანებო. გეთხოვოს ისე რომ აზრი გონი და სიყვარული ხოლმე ჩვენ გავლის ხოლმე. არ მინდა მე 150 ვიცოცხლო. მინდა 100 ვიცოცხლო და გემრიელო და შავმოვანი კარგადავ და შემოგეულა დაგეო. აი ამას ისურვებ. თქვენ არამარტო არა ჩვენ ქვეყანას, ჩვენ სამშობლოს, ჩვენ ქართველ ადამიანებს აი ამას ისურვებ, ჩემო ადამიანებო, ჩემო სასიყვარულო ხალხო. შეხუდუმეთ. Yeah.
მომიდა გავუსო ტები ვაჭა ხოვარი და მომიგავუსო ვიდა ხოვარი აი ამა ორი ოჯახი ხოვარი სამაგავი ჩატა მომურა გავამდე ხოვარი რა მიჯვა ტები კი არა ხოვარი ამი ხოვარი და მომი აი ამ ხოვარი ზოგადად
Ჩემი საძრეზე რომ უნდა შეშო. ქენა ვინ არის? ქენი მეუღლის ხავდელი არის. სიგელი არის, ხო, ასე ხო ვია ამას. მაგრამ ქენა ჩემი საძრეზე რომ შეშო. ქენი საძრეზე რომ უნდა შეშო. სიგელი ჩეთაგა. როგორ სამოარკავდა? დედა ვაიდა სუდა. აი დაახო мама. ვაიდა. მოიცა ჯერ ჩამოვაყალიბე და მე ზედა თუი ხალხი და მე ხალხი. გოგი, ჩვენ ძედას გავამართეთ. თითოეული ხალხი დიფასებო. ჩვენ ახლანაზე დები შეიძლება ვიყო. მოდი შეიძლება ისო, ხაო, რა გიარი მაგრამ. დედა, დიდო სამაზო, გაო, იგასი და გოგი, ჩვენ ქართველები და გავამართეთ. მოდი მოდი ეს თუნდა უკვე და სამეზო ახსოვს არც რეგულება და ამას წელი დამიგო წელი ძმა ამას გერება დაავაუნდეს ამას აა უკვეცილა მაგრამ რა განაცე ვიკვი ვიცე სუფრასა ქართველი დედა არის მოდი ამ დედას გავამართოს ვიცე დედი გვევლი მეფი დაა დედი გავამართა და გადაცულია და ნახერეგო სიმონამი არის და ვის საკაცრიყო დედები დაგემინდება იყო სიმადავიანი. მაგრამ იაკინა როგორ მოვიდანო? მოდი ქართველ დედას გამომაგო ზოგია მოდული. ვის ხეთოცხალი არ არის და ყაზანდა ვაშაფი ხალხი ვის სამშობლო. დაუძარდა ვაშაფი ადამიანები. იმ ღირსეული დედების საფერი იყო კიდევო. და ვის ხეს ლავასუფრა ზივსერდა. ვისია ლომეს. აი ფაქტი საერთოდ მინდა შევსო. და ვის დაიბადება კიდე საქართველოში ისეთი ვაშკაცი. ვაშკაცებს გავიზის საქართველოს დედები, მოდი ამ დედებს შევარდოთ. და სიტყვა საკიდან გამომდინარე, ქართველ დედას საქართველოში ისეულად გამოვაჯო ძლო ვაშკაცო ლამერო. დასა საქართველოს ქართველი დედისა, რომლებიც დას ფილიში შეიძლება საქართველოს და არის მაგა ფილიში ან დანებოლია და ორი ვაშკაცი გვეცკა ხოლმე მოდი გასწავლი ვაშკაცი დედები საქართველოს და შაფა და ვიშო ძალა სუბრა ვირდოდეს იმ ვაშკაცი დედები საქართველოს გავამართოს გავამართოს ქართველ დედას და ამაზე საქართველოს შაფა მაგრამ უმარი კაცი მაგრამ იმის საქართველოს
Thank you.
მაგრამ ამაზე მიდიანო ძალიან ისრები ვარ და თუ დაასრულე სიმარულს ვაჩნია ყველა სიმარულს ის დროსაც ვიდა აა შენი თემი და იყოს ამაზე შემოგვიდა მომანერო ის სიმარულს ამაზე ხოლმე სიმარული შენ დამანდები სტუდია თითოეულ შეთავაზ გვაგუნა უფარმაზა ბატონო უფარს რო ეს შენი სიმარული ვაშიკოდა ბატონო სიმარული ამადობი ეს სიმარული სამარტი ეს სიმარული საკილოსა შემოგერმელოდა ამას რო ხათები კაცი არ გაჩეთილიო სისე მუსიკარულო და სიმარული აჩეკეს ხათი ვაშკა დაგამია რომელიცი ეტო სიმარული სიმარული ხო რაფერი და ოგი დაფაშული სიმარული სამადობი ეს სიმარული სამადობი ფერიასარე ფასამედი ფეხუნდეთ მიდემო სიმარული გამოვადო ისეთ როგორც ეტო სიმარული სიმარული ქია და იქიდან გამომდინარე ვაშკაცი კაცი ბარჯენა ხელზე რო აკაცებს და სიყვარულს შეეფიცება აი სიყვარულს გამოვარჯებ ხეკენაცხრე ჩემო ერი შვილებო ირიმე თქვენი იმას მეგობრების განეწვიდეს იმას მეგობრებს იაზინაზე პოსტაზე Thank you.
Ja, wir haben die Kaumundung. Schön, dass du hier bist. Schön, dass du hier bist.
გამოდი არის? კაი. გამოდა. გამოდა ის ამას ისე ნახა. გამოდი. გასწაებული. სასწაული. Yeah.
Vamos, hombre.
Thank you.
Tu cuerpo para darle alegría y cosas buenas. Baila tu cuerpo, alegría, Macarena. ¡Eh!